საქართველოს პროგრესი ნატოს წევრობის გზაზე, როდის გაეცნობიან საქართველოს შესახებ მომზადებულ ანგარიშს ნატოს წევრი ქვეყნების პირველი დიპლომატები, მოამბის ექსკლუზივი ჯეიმს აპატურაისთან. უკრაინელი ექსპერტები მინდელის შახტში შეიძლება არ ჩაუშვან ტყიბულში პროფკავშირების წარმომადგენლები და მოწვეული სპეციალისტების შეხვედრას მართავენ. ახალი დეტალები ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმეში, რა წერია კომპლექსური ექსპერტიზის დასკვნაში. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 18 საათზე. 27 აპრილს ნატოს წევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრები ორგანიზაციის ღია კარის პოლიტიკაზე იმსჯელებენ. ალიანსის დიპლომატები ასპირანტი სახელმწიფოების მიერ მიღწეულ პროგრესს გაეცნობიან. სამი ასპირანტი ქვეყნის შესახებ სამი ანგარიში სამხრეთ კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში ნატოს გენერალური მდივნის სპეციალურმა წარმომადგენელმა მოამზადა. ჯეიმს აპატურაის ბრიუსელში ექსკლუზიურად პირველი არხისთვის ქეთევან ქარდავა ესაუბრა. აპატურაი ამბობს, რომ საქართველოს შესახებ ანგარიში პოზიტიურია, ნატოს ღირებული პარტნიორის სწორ გზაზეა და აქვს ყველა ინსტრუმენტი მომავალი წევრობისთვის მოსამზადებლად. ღია კარის პოლიტიკაზე იმსჯელებენ ნატოს წევრი ქვეყნები ივლისის 3-ზე, სადაც საქართველო უკვე მიწვეულია. ქეთევან ქარდავა დეტალებით. ნატოს გენერალური მდივნის სპეციალურმა წარმომადგენელმა სამხრეთ კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში ჩვენ დაგვიდასტურა ინფორმაცია, რომ სამიტზე, რომელიც ჩატარდება ბრიუსელში ივლისში და რომელზეც ჩვენი ქვეყანა უკვე მიწვეულია, შედგება ნატოს საქართველოს კომისიის ხდომა და ეს იქნება კიდევ ერთი დასტური იმის, რომ საქართველო არის ამ ორგანიზაციის ღირებული პარტნიორი, ასპირანტი სახელმწიფო, რომელიც გახდება მომავალში ნატოს წევრი. აპატურაი ამბობს, რომ ეს ფორმატი კიდევ ერთხელ მისცემს საშუალებას ქართულ მხარეს, დელეგაციის ხელმძღვანელსა და დელეგაციის წევრებს, რომ გაესაუბრონ კოლეგებს და კიდევ ერთხელ იყოს მსჯელობა ჩვენს მისწრაფებაზე, ჩვენს რეფორმებზე და იმ გზაზე, რომელმაც უნდა მიგვიყვანოს ნატოს სრულუფლებიან წევრობამდე. როგორც აპატურაი მოამბესთან საუბარში აცხადებს, ახლა მიმდინარეობს მსჯელობა იმაზე, თუ რა დონეზე შედგება ნატო-საქართველოს კომისიის ხდომა და ასევე ის გვიდასტურებს ინფორმაციას, რომ ამ კომისიის ხდომის შემდეგ იქნება ერთობლივი განცხადება, სადაც ჩვენ გავიგებთ უფრო მეც განხილული თემებისა და ასე ვთქვათ, როგორც თავად ამბობს იმ ახალი ენერგიის შესახებ, რომელიც იქნება ჩვენ თანამშრომლობაზე ნატოსა და საქართველოს შორის. ასევე ნატოს გენერალური მდივნის სპეციალურმა წარმომადგენელმა განაცხადა, რომ მის ანგარიში საუბარია პოზიტიურად საქართველოს შესახებ, განხილულია დემოკრატიული რეფორმები, თავდაცვის რეფორმები, უსაფრთხოების საკითხები, ოკუპირებული ტერიტორიები, ურთიერთობები რუსეთთან და ასევე ამბობს, რომ ღია კარის პოლიტიკაზე მსჯელობა არის იმაზე აქტიური ორგანიზაციაში ვიდრე ეს ოდესმე ყოფილა და ნატოს წევრი სახელმწიფოები ამბობენ, რომ ამ ორგანიზაციის კარი უნდა დარჩეს ღია იმ ახალი წევრებისთვის, რომლებსაც შესწევთ უნარი, რომ დააკმაყოფილონ ნატოს სტანდარტები და ასევე შეიტანონ კონტრიბუცია საერთო უსაფრთხოების საკითხებში. ნატოს სამიტზე შედგება ნატო-საქართველოს კომისიის ხდომა, აქტიურად მიმდინარეობს მსჯელობა ფორმატებზე, შეიძლება იყოს საგარეო ან თავდაცვის მინისტრების დონეზე, ან მთავრობის მეთაურებისა და პრეზიდენტების დონეზე. მე იმედი მაქვს, რომ უმაღლეს დონეზე იქნება, მაგრამ დაველოდოთ საბოლოო გადაწყვეტილებას. ვფიქრობ, რომ აუცილებელია შევაფასოთ და ვაღიაროთ ის პროგრესი, რომელსაც საქართველომ მიაღწია. საერთოდ რა გზა გამოვიარეთ და რამდენად დატვირთული გზა იყო და მოვედით აქამდე, რომ საქართველოს აქვს ყველაფერი მომავალი წევრობისთვის მოსამზადებლად. 10 წელი გავიდა ბუქარესტის სამიტის შემდეგ, ეს სიმბოლურიცაა და უნდა აღინიშნოს პროგრესი, ასევე ახალი ენერგია უნდა მიეცეს ჩვენს თანამშრომლობას. უნდა ასევე ხაზი გაესვას იმას, რომ საქართველოს მთავრობა სრულად იყენებს შესაძლებლობებს. გზა, რომელიც საქართველომ აირჩია, არის სწორი გზა. ეს არის გზა მექანიზმების გამოყენების, არსებითი პაკეტით გათვალისწინებული ღონისძიებების იმპლემენტაციის. ეს მთავარია და მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღების დროც აუცილებლად დადგება. ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენელი ჯეიმს აპატურაი აცხადებს, რომ ვერც ერთი მესამე ქვეყანა ვერ ჩაერევა ნატოს გადაწყვეტილებებში და მომავალი წევრობის შესახებ გადაწყვეტილება მიიღება მხოლოდ ნატოს წევრ ქვეყნებს შორის. მათ აქვთ კარგად გააზრებული ის, როგორც აპატურაი ამბობს, რომ რუსეთს ექნება მკვეთრი რადიკალური პოზიცია ღია კარის პოლიტიკასთან დაკავშირებით, მაგრამ ასევე აღნიშნავს, რომ სწორედ ამ განსხვავებული პოზიციების გამო ნატოსა და რუსეთის ურთიერთობა არ ყოფილა ისეთი დაძაბული, როგორც დღეს. მაისში კიდევ ერთხელ შედგება ნატო-საქართველოს კომისიის ხდომა, ეს იქნება ელჩების დონეზე, ასევე ბრიუსელში ელოდებიან საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილესაც, შემდეგ კი უკვე ჩვენ უნდა დაველოდოთ ივლისის სამიტს.
კეთევან ქარდავა საუბრობდა ბრიუსელიდან მოამბის ეთერში. ჩრდილოატლანტიკურ ალიანსთან ინტეგრაციის საკითხები განიხილეს ბათუმში ნატოს საპარლამენტო ასამბლეის სემინარზე ნატოს საქართველოს საპარლამენტაშორისო საბჭოს შეხვედრა გაიმართა. პირისპირ შეხვედრებს საბჭოს წევრები დაესწრნენ. არსებულ მდგომარეობასთან ერთად საბჭოს წევრებმა სამომავლო გეგმებზეც ისაუბრეს. მანამდე კი დღის განმავლობაში სესიის მონაწილეებმა საქართველოში განხორციელებულ რეფორმებზე, მიმდინარე დემოკრატიულ პროცესებზე და სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ეტაპებზე ისაუბრეს. განხილვის საგანი იყო საპარლამენტო დემოკრატიის განვითარება და რეგიონული მასშტაბით რუსეთის საგარეო პოლიტიკის გავლენები. ნატოს საპარლამენტო ასამბლეის სემინარზე რუსეთისგან მომდინარე საფრთხეები განხილვის მთავარი თემაა. ბათუმში მიმდინარე სემინარი ხვალ დასრულდება. დღეს ჩვენ გვქონდა ძალიან საინტერესო განხილვა საქართველოს დემოკრატიული განვითარების და იმ რეფორმების შესახებ, რომელსაც საქართველოს ხელისუფლება სამოქალაქო საზოგადოებასთან ერთად ახორციელებს. ნათელია ის, რომ საქართველოს აქვს დემოკრატიის ყველა კომპონენტში ხელშესახები წინსვლა. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ზოგადად, რა თქმა უნდა, ქვეყანაში არის რეფორმების კუთხითაც და დემოკრატიული კუთხითაც გარკვეული მიღწევები, მაგრამ მნიშვნელოვანი არის, რომ სწორი ფოკუსი გქონდეს მათ შორის იმ გამოწვევებზე, რომელიც ამ ქვეყანაში არის, იმისათვის, რომ დემოკრატიული განვითარების გზაზე სწორი ნაბიჯები გადავდგათ. ახალი დეტალები ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმეში ცნობილი ხდება კომპლექსური ექსპერტიზის პასუხები. როგორც დაცვის მხარე ამბობს, ექსპერტიზამ უტყუარად ვერ დაადგინა გარდაცვლილებისთვის მიყენებული ჭრილობებისა და საქმეში არსებული დანების კავშირი. მოკლული არასრულწლოვანის მამა ზაზა სარალიძე აცხადებს, რომ ექსპერტიზის ეს პასუხი კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ მკვლელობაში დაკავებულების გარდა სხვა პირებიც მონაწილეობდნენ და პროკურატურა მათ ხელს აფარებს. საკუთარ პოზიციაზე რჩება საქმის პროკურორი, რომელიც ექსპერტიზის შინაარსზე ამახვილებს ყურადღებას. მისი თქმით, ექსპერტები ვერ ადასტურებენ, მაგრამ უშვებენ ალბათობას, რომ გარდაცვლილებს ჭრილობების შესაძლოა საქმეში არსებული დანებით ჰქონდეთ მიყენებული. კომპლექსური ექსპერტიზის დასკვნას მომდევნო სხდომაზე გამოიკვლევენ. დღევანდელ პროცესზე კი 3 მოწმე გამოიკითხა. ისინი ხორავას ქუჩაზე მომხდარი დაპირისპირების უშუალო თვითმკვლელები არიან. ექსპერტიც არ არის კორექტულად, ასე რომ ვთქვათ, ჩატარებული იქიდან გამომდინარე, რომ ჩემი შვილის სხეულზე მიყენებული ჭრილობა, რომელიც ექსპერტებმა დასკვნა დადეს მომაკვდინებელი ჭრილობაზე მაქვს საუბარი, სამწუხაროდ ამ დასკვნაში წერია, რომ ვერ დადგინდა, რომელი დანით იყო მიყენებული ეს ჭრილობა და რა იარაღით იყო მიყენებული ეს ჭრილობა. აღნიშნული ექსპერტიზის დასკვნით არ დგინდება კონკრეტულად რომელი დანით, რომელი ჭრილობა არის მიყენებული. არ დგინდება, კიდევ არის თუ არა გამოყენებული სხვა დანები ჭრილობების მიყენების პროცესში. არ დგინდება, მთლიანად რამდენი დანით არის მიყენებული ჭრილობები. დგინდება რიგი დეტალები, რომლებიც ასევე თანხმედრაშია გამოძიების სტადიაზე და სასამართლო სხდომაზე გამოკვლეულ ინფორმაციასთან. კერძოდ, ბრალად წარდგენილი ქმედება ჩადენილია სწორედ იმ ბრალდებულების მიერ, რომლებიც დღეს ბრალდებული სკამზე არიან. რაც შეეხება აღნიშნული გარემოებები, დასტურდება ასევე სასამართლოში დღევანდელი წარდგენილი ექსპერტიზის დასკვნითაც. ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმის სასამართლო პროცესი თავდაპირველად აქციის ფონზე მიმდინარეობდა. სასამართლოს ეზოში აქცია გაიმართა სახელწოდებით „ნუ მომკლავ აღასრულე სამართალი“. აქციაზე ერთ-ერთი გარდაცვლილი მოზარდის მამა, მეგობრები და სტუდენტები იყვნენ შეკრებილები. მათ სასამართლოში მიმდინარე საგამოძიებო პროცესი გააპროტესტეს და მოწვეთა ჩვენებებზე ისაუბრეს. პირველ დეკემბრის სისხლიანი გარჩევის შემდეგ დაიკითხა მოწმე იქ მცხოვრები ადამიანები, რომელმაც თვალნათლივ განაცხადა, რომ ეზოში მდგარი მანქანა, რომელსაც იჯდა მისი მეპატრონე, თვალნათლივ დაინახა ორივე ბავშვი დაჭრილი და დაკოკა მანქანა და გაიქცა. ეს არის უკვე ძალიან დიდი დანაშაული განსაცდელში მიტოვება, რასაც რეაგირება არ მოჰყოლია ჯერჯერობით სამართალდამცავებიდან. ასეთი დარღვევები არის ძალიან ბევრი. ურთიერთსაწინააღმდეგო ჩვენებები აბსოლუტურად საქმეში, რაც თვლი რომ გამოძიება არასდროს არის ჩატარებული. თბილისში 24 სკოლასთან მომხდარ დაპირისპირებაზე გამოძიება დაიწყო. შინაგან საქმეთა სამინისტრომ სისხლის სამართლის საქმე 126 მუხლით აღძრა, რაც ძალადობას გულისხმობს. სამართალდამცავებმა ინციდენტში მონაწილე პირები, სკოლის დირექტორი და ფაქტის თვითმკვლელები გამოკითხეს. არსებული ინფორმაციით დაპირისპირებაში მონაწილე ერთ-ერთ პირს ცივი იარაღი ჰქონდა, თუმცა კონკრეტულად ვის ეს ამ ეტაპზე უცნობია. პოლიციის ინფორმაციით შემთხვევის დროს არავინ დაზარალებულა. არსებული ინფორმაციით შელაპარაკება სკოლის მოსწავლეებსა და მამაკაც შორის დაიწყო, რაც შემდეგ ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა.
ყაჩაღობა კასპის მუნიციპალიტეტში სოფელ ფერმაში მცხოვრებ ერთ-ერთ ოჯახს 3 ნიღბიანი პირი დაესხა თავს. ოჯახის წევრთა ინფორმაციით თავდასხმელები ცეცხლსასროლი იარაღითა და ცივი იარაღით იყვნენ შეიარაღებულნი. ისინი თანხას და ძვირფასეულობას ითხოვდნენ. თავდასხმელებმა ოჯახის 3 წევრი ჯერ დააბეს, შემდეგ კი დანით ჭრილობები მიაყენეს. წაღებულია 3000 ლარამდე თანხა და ოქროს ნივთები. ოჯახის 2 წევრი პოლიციის შენობაში დაკითხვაზე გადაიყვანეს. შემთხვევის ადგილზე საგამოძიებო მოქმედებები ჩატარდა. მომხდარზე გამოძიება 179 მუხლით მიმდინარეობს. დანაშაული 5-დან 12 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. სამი კაცი იყო, სამივე ორი ავტომატიანი იყო, ერთი თოფიანი იყო, მოჭრილი თოფიანი. ოქროებას მთლიანად წაიღეს ანსაკონა. ფული რო არ ამოვიდა, ფული რო არ აგვაქვს, ნახდათ არ ამქონდა და რა მივიცე, რომ მქონდა მივცემდი, არა მაწემინებდი ამდენი. ფული რო არ იყო, მაშინ ვთხრა რომ ვინც გამომიგზავნა, მაგას დედაო და შეაგინებდა. მინდელის სახელობის შახტის ადმინისტრაციას უკრაინელი სპეციალისტები შეხვდნენ. საქართველოში ექსპერტები პროფკავშირების მოწვევით ჩამოვიდნენ. მათ შახტში არსებული მდგომარეობა უნდა შეისწავლონ და მოამზადონ შესაბამისი დასკვნა. ადგილზე ექსპერტების საერთაშორისო ჯგუფსაც ელოდებიან. შეძლებენ თუ არა უკრაინელი სპეციალისტები მინდელის შახტში ჩასვლას და რამდენი დრო დაჭირდება დასკვნის მომზადებას. ნათია ქენქაძე მუშაობს ტყიბულში, მას დეტალებით პირდაპირ ეთერში ვთავთ. ნათია, რა შედეგით დასრულდა შეხვედრა შახტის ადმინისტრაციასთან? რამდენიმე წუთის წინ დატოვეს უკრაინიდან ჩამოსულმა სპეციალისტებმა მინდელის სახელობის შახტა და ისინი შეიძლება ითქვას, რომ უკმაყოფილო იყვნენ იმ ინფორმაციით, რაც დღეს მიიღეს. ისინი ამბობდნენ, რომ ეს ინფორმაცია არ არის საკმარისი იმისთვის, რომ მომზადდეს სრულყოფილი დასკვნა, რადგან მათ დღეს ვერ შეექმნათ წარმოდგენა არსებულ მდგომარეობაზე, იმაზე თუ რა შეიძლებოდა გამხდარიყო 5 აპრილს მინდელის შახტაში მომხდარი უბედური შემთხვევის მიზეზი და რამდენად უსაფრთხო არის მომავალში აქ მუშაობა. ისინი ამბობენ, რომ დოკუმენტაცია, რომელსაც ისინი დღეს გაეცნნენ, არ იყო სრულყოფილი, თუმცა მიიღეს არგუმენტი ადმინისტრაციისგან, რომ დოკუმენტაციის ნაწილი გამოძიებიდან გამომდინარე არის წაღებული. პოლიციის მიერ ასევე მათ დღეს ვერ შეძლეს შახტაში ჩასვლა და მას შემდეგ რაც შეხვედრა დატოვეს, არ ქონდათ ინფორმაცია მოახერხებდნენ თუ არა უშუალოდ შემთხვევის ადგილს რომ გაცნობოდნენ. მათ ასევე აქვთ სურვილი რომ გაესაუბრონ აქ დასაქმებულებს, სურდათ გასაუბრებოდნენ დაზარალებულებსაც, თუმცა როგორც თავად ამბობენ, ამაზე უარი მიიღეს მათი ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე. რაც შეეხება დასკვნის მომზადების თარიღს, 2 დღით არიან ისინი ვიზიტით საქართველოში, 2 დღე აქვთ იმისთვის, რომ გაეცნონ არსებულ მდგომარეობას და დაახლოებით 1 კვირაში შემდეგ უკვე უნდა მოამზადონ დასკვნა, თუმცა როგორც თავად ამბობენ, ამ დასკვნის სრულყოფილება დამოკიდებული იქნება იმ ინფორმაციაზე, რომლის მიღებასაც ისინი ამ 2 დღის განმავლობაში მოახერხებენ. შოვის დაცვის ტექნიკური ინსპექტორები, რომლებიც უკრაინიდან არიან ჩამოსულები, ადმინისტრაციის წარმომადგენლებს უსმენენ შეკითხვებს, ეცნობიან დოკუმენტაციას, ეცნობიან იმ დღის, ასე ვთქვათ, ნახშირის მოპოვების გეგმას და მიმდინარეობას. ის ადგილი კონკრეტულად არის დახშობილი, დაკეტილი, იმიტომ რომ იქ იყო საშიშროება, რომ დაგროვილიყო, ასე ვთქვათ, გაზები. შესაბამისად, ჩასვლასთან დაკავშირებით თუ კი ახლა ჩვენი ექსპერტები ვერ მივლენ შემთხვევის ადგილას, პრინციპში ჩასვლას აზრი არც აქვს. ჩვენ გაგვაცნეს სამთო მუშაობის მიმდინარეობის შესახებ ინფორმაცია. სამწუხაროა, რომ ჩვენ არ მოგვაწოდეს ყველა ის მასალა, რომელიც მოვითხოვეთ. მიზეზად დაგვისახელოს, რომ დოკუმენტაცია პოლიციას აქვს გამოძიებისთვის წაღებული. რა თქმა უნდა, უკრაინის კანონმდებლობითაც ასევე ატარებს პოლიცია გამოძიებას, თუმცა მათ არ შეიძლება იცოდენ ყველა სპეციფიური დეტალი. თუ კომპანია ნებას დაგვრთავს, ვაპირებთ ხვალ მოვინახულოთ უშუალოდ შახტი, რომ იქ სინჯები ავიღოთ. ექსპერტების წასვლის შემდეგ ჩვენ გავესაუბრეთ კომპანიას საქნახშირის გენერალური დირექტორსაც ჯამბულ ჯაყელი აცხადებს, რომ ისინი მზად არიან ყველა კომპეტენტურ მხარესთან თანამშრომლობისთვის. ის კმაყოფილია დღევანდელი შეხვედრით და აცხადებს, რომ პირველ რიგში სწორედ კომპანიის ინტერესებშია, რომ გაირკვეს თუ რა გახდა 5 აპრილს მინდელის შახტაში მომხდარი უბედური შემთხვევის მიზეზი. მისი თქმით, მათ შესაძლებლობის ფარგლებში მიაწოდეს ექსპერტებს მათ ხელს არსებული ყველანაირი ინფორმაცია და ასევე მზად არიან, რომ ხვალ ისინი ჩაიყვანონ უშუალოდ შახტაში, თუმცა მისი თქმით, ის ტერიტორია, სადაც მოხდა უბედური შემთხვევა არის ჩამონგრეული, ეს არის გადაკეტილი, კონკრეტულად ის მონაკვეთი უსაფრთხოების ზონებიდან გამომდინარე, თუმცა შეეცდებიან, რომ მაქსიმალურად ახლოს, რამდენადაც ამის საშუალებას უსაფრთხოების ნორმები მისცემს, მიიყვანონ ექსპერტები, რათა მათ მიეცეთ სრულყოფილი ინფორმაციის მიღების და ადგილზე სიტუაციის სრულყოფილად შესწავლის საშუალება. ჩვენ ახლა იქ ყველასგან ავიღეთ, ესე ვთქვათ, კომისიებისგან და მათ შორის გამოძიებისგან უფლება და ის ადგილი გავაკეთეთ პერემიჩკები ქვია ესეთი, ზღუდარები ჩავაყენეთ, რომ არ მოხდეს ეს გავრცელება აქეთ. 3 ლავი შეიძლება ითქვას დავხურეთ. აქამდე მივალთ.
და უშუალოდ იმ ადგილზე ვერც მივიდოდნენ, იმიტომ რომ ჭერი ჩამოქცეული იყო და ისეც ვერ მივიდოდნენ. ცოტა გაურკვეველი რაღაც მოხდა და უბრალოდ ძალიან გვაინტერესებს რისგანაა და რატო იყო ეს და იმიტომ რომ თუ არის ეს ისეთი რაღაც შეიძლება იქ უბანის დახურვაზეც ვილაპარაკოთ იმ კონკრეტული უბანის ამ შრომის დაცვის ტექნიკური ინსპექტორები უკრაინიდან საქართველოში იმყოფებიან გაერთიანებული პროფკავშირების ინიციატივით და მოწვევით, თუმცა როგორც ცნობილია 19 აპრილს გამართულ შეხვედრაზე, რომელშიც ჯანდაცვის სამინისტროც მონაწილეობდა, მიღწეული იქნა შეთანხმება, რომ შრომის საერთაშორისო ორგანიზაციიდან მოიწვევენ ექსპერტთა ჯგუფს, რომლებმაც უნდა შეისწავლონ არა მხოლოდ მინდელის შახტაში, არამედ სხვა შახტებში არსებული მდგომარეობა და დადონ შესაბამისი დასკვნები, რამდენად არის დაცულია აქ უსაფრთხოების ნორმები, თუმცა ამ ჯგუფის საქართველოში ჩამოსვლის ზუსტი თარიღი ჯერჯერობით ცნობილი არ არის. მადლობა ნათია ქენქაძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში ტყიბულიდან. როდესაც საქმე განსაკუთრებით მძიმე დანაშაულს ეხება მართლმსაჯულების სისტემა უნდა იყოს ერთიანი და ამ ერთიანობას უნდა იზიარებდეს პრეზიდენტის ინსტიტუტიც. ამ განცხადებით გამოეხმაურა შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე პრეზიდენტის კრიტიკას, რომელმაც ბარნოვის ქუჩაზე მოხდარ მკვლელობასთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტროს პასუხისმგებლობაზე ისაუბრა. აჭარის ტელევიზიისთვის მიცემულ ინტერვიუში გიორგი მარგველაშვილი აცხადებს, რომ მსხვერპლმა მიმართა პოლიციას აცნობამად საფრთხის შესახებ ტრაგედიის შემდეგ კი ყველაფერი პრეზიდენტის ადმინისტრაციას დაბრალდა. პრეზიდენტიც და მისი საპარლამენტო მდივანიც შავ პიარზე საუბრობენ, რასაც საპარლამენტო უმრავლესობის წევრთა გამოხმაურება მოყვა. შეგახსენებთ 13 აპრილს თბილისში ბარნოვის ქუჩაზე 25 წლის თამარ გამრეკელაშვილი ორი მცირეწლოვანი შვილის თვალწინ მას ყელი გამოჭრეს. საქმეზე ბრალდებული მოკლულის მამინაცვალია, რომელსაც პრეზიდენტმა წინა დანაშაულზე სასჯელის ვადა შეუმცირა. მკვლელობის დღეს კი ბრალდებულს რამდენიმე საათით ადრე პოლიციამ შემაკავებელი ორდერი გამოუწერა. ჩვენ არაერთი შეტევა ვნახეთ პრეზიდენტზე სხვადასხვა საბაბით, მაგრამ ერთი საერთო სლოგანით, რომელიც ბოლოს ხელისუფლების წარმომადგენლების შპარგალკაში, რომელიც მათ ერთ-ერთ ტელევიზიაში დარჩათ, დაგვირგვინდა ტერმინით, რომ პრეზიდენტი არის მავნებელი. ეს შპარგალკა აჩვენებს ძალიან კარგად იმ შავ პიარს, რომელიც მიმდინარეობს. ჯერ იყო სასახლის თემა, პერიოდულად იღვიძებს შეწყალებების თემა, ასევე რაღაც სხვა თემები. მათი გამაერთიანებელი არის ის, რომ მოხდეს შეტევა პრეზიდენტზე და მნიშვნელოვან სახელმწიფო ინსტიტუციებზე. მათ მიერვე დაანონსებული საკითხი, რომ შეწყალების კომისია თურმე ვერ მუშაობს ეფექტურად და თუ კი ჩვენ ამ საკითხს გამოვეხმაუროთ და თქვით, რომ შეწყალების კომისიის მუშაობა არ არის ეფექტური და არის მთელი რიგი შეცდომები დაშვებული, ეს არის მის პოზიციასთან თანხვედრაში. ხა შავ პიარს თვითონ უკეთებს ამ შემთხვევაში პრეზიდენტი თავის თავს. როდესაც მძიმე კატეგორიის და განსაკუთრებით მძიმე კატეგორიის დანაშაულებზე საუბრობთ, მართლმსაჯულების სისტემა ესეთ დანაშაულებთან მიმართებით უნდა იყოს ერთიანი და ამ ერთიანობას უნდა იზიარებდეს მათ შორის პრეზიდენტის ინსტიტუტი. პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს საქალაქო კონფერენცია ჩატარდა ქუთაისში ლადო მესხიშვილის სახელობის თეატრის შენობაში. კონფერენციაზე ქუთაისის საქალაქო ორგანიზაციის თავმჯდომარედ ქალაქის მერი გიორგი ჭიღვარი აირჩიეს. კონფერენციის მონაწილეებს სიტყვით პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა, პარტიის გენერალურმა მდივანმა კახა კალაძემ და პარლამენტის თავმჯდომარემ მიმართეს. ქუთაისის კონფერენციით პარტიამ ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს რეგიონული კონფერენციები ქვეყნის მასშტაბით დაასრულა. დღესვე რაიონული კონფერენცია ზუგდიდში ჩატარდა. ზუგდიდის საქალაქო ორგანიზაციის თავმჯდომარედ დელეგატებმა ლაშა გოგი აირჩიეს. ანაგლიის ღრმაწყლოვანი პორტის სახით ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაში ჩნდება განვითარების ძალიან დიდი შესაძლებლობები. აქვე ვიტყვი, რომ დაგეგმილია პორტთან მისასვლელი 17 კილომეტრიანი გზის მშენებლობა, მისი ღირებულება 11 მილიონ ლარამდეა. ამჟამად რეგიონში მიმდინარეობს სამუშაოები გზების რეაბილიტაციის 11 პროექტზე. საჭირო იყო პარტიის ცენტრალური რგოლის გაძლიერება, ასევე პარტიის ადგილობრივი ორგანიზაციების გაძლიერება, იმ დროისათვის საერთოდ აგეტილიც კი იყო პარტიის ადგილობრივი ორგანიზაციების ოფისების უმრავლესობა და ჩვენ ეს ამოცანები, რასაც ერქვა პარტიის ცენტრალური რგოლის გაძლიერება და ადგილობრივი ორგანიზაციების გაძლიერება სათანადოდ შევასრულეთ და ზუსტად ამის შედეგი იყო ის, რომ ჩვენ 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებში მოვიპოვეთ დამაჯერებელი გამარჯვება. ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა, მე უკვე მეორედ ამირჩიეს პარტიის თავმჯდომარედ. ჩვენ ერთად, ჩვენს გუნდთან ერთად შევეძლებით კიდევ უფრო მეტად გავაძლიეროთ ჩვენი საქალაქო ორგანიზაცია.
რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფასთან დაკავშირებით საკანონმდებლო რეგულაციებზე პარლამენტში სპეციალური ჯგუფი შეიქმნება. ჯგუფში საქართველოს საპატრიარქოს, ასევე სხვადასხვა კონფესიის წარმომადგენლები შევლენ. გადაწყვეტილება ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის დღევანდელ სხდომაზე მიიღეს. კომიტეტმა სისხლის სამართლის კოდექსში ემზარ კვიციანის მიერ მომზადებული ცვლილებები განიხილა. რელიგიური გრძნობები უნდა იყოს იქნას დაცული. მithumetes ჩვენთან სადაც პირდაპირ შეტევა მიდის მართლმადიდებლობაზე. ვაკვირდებით ალბათ ბოლო დროს რაც მოხდა, იყო შეურაცხყოფა პირადად არა მარტო ადამიანებზე, არამედ ღმერთზე იყო შეურაცხყოფა. ამის გულისთვის ბიჭებმა აგინეს და დღეს ციხეში ზიან. თქვენ როგორ მიგაცნიათ ეს სამართლიანია? ღმერთის გინების გულისთვის აგინეს ადამიანს და ის ადამიანები 7 კაცი, 7 ახალგაზრდა დღეს ციხეში ელოდება სასჯელს. აი ამიტომ არის საჭირო ეს რეგულაცია. თლიან სულისკვეთებაში, რა თქმა უნდა, ბატონ ემზარს მე ვეთანხმები, რომ საჭიროა მეტად ეფექტური იყოს მექანიზმი, რომელიც დაიცავდა მორწმუნეებს ასეთი სახის შეურაცხყოფებისგან, თუმცა სისხლის სამართლის კანონმდებლობაში ისე რომ ეს ყველაფერი არ არის საპატრიარქოსთან თავდამსხმელობამდე გავლილი, ეს არ არის სხვა კონფესიების წარმომადგენლებთან გავლილი, ეს არის მრავალწახნაგოვანი საკითხი, ესე პირდაპირ ამ სახით მხარდაჭერა მე მივიჩნიე ამ ეტაპზე თავის გავაკეთებთ სამუშაო ჯგუფს, სადაც ეს საკითხი იქნება დასმული, ნახავთ მის კოლერაციას სხვა მასთან ახლოს მდგომ საკითხებთან და ისე მივიღებთ სამუშაო ჯგუფის პარალელში საბოლოო გადაწყვეტილებას. მე საპატრიარქოსთანაც მქონდა ამასთან დაკავშირებით კონსულტაცია და ძალიან ბევრი ადამიანი შეურაცხყოფილი არის ქართული უпростоრად მართლმადიდებლური წმინდანების არა სათანადო, ძალიან რბილად რო ვთქვა, არა სათანადო ფორმით წარმოჩინებისთვის. და ამას მე ცალსახად ვემიჯნები და ვგმობ ნამდვილად. რაც შეეხება სამართლებრივ ჩარჩოს, აქაც ვფიქრობ, რომ არის გარკვეული სამუშაო ჩასატარებელი და არის გარკვეულ რეგულაციებში მოსაქცევი, ისე რომ რელიგიის თავისუფლება და სიტყვის თავისუფლება ერთმანეთთან წინააღმდეგობაში არ მოვიდეს. განათლების საერთაშორისო ცენტრი საზღვარგარეთ სწავლის გაგრძელების მსურველი სტუდენტების რეგისტრაციას იწყებს. სახელმწიფო პროგრამაში მონაწილეობა ბაკალავრის დიპლომის მქონე ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია. სტიპენდიის მოპოვება სპეციალური კონკურსის გავლით სამაგისტრო, სადოქტორო კვალიფიკაციის ამაღლების პროგრამებზე და სახელოვნებო აკადემიურ პროგრამებზეა შესაძლებელი. სახელმწიფო პროგრამას წელს ახალი პრიორიტეტული პროფესიებიც დაემატა. მანანა გიგინეიშვილის სიუჟეტი დეტალებით. დარწმუნდებიან, რომ ნამდვილად ამ პროგრამით, ამ განხრით, ამ უნივერსიტეტში, ამ ქვეყანაში უნდათ სწავლა. შემდეგ უკვე ყურადღებით შეავსონ სააპლიკაციო ფორმები. ამ რჩევას ქეთი თათეშვილი იმ ახალგაზრდებს აძლევს, ვისაც სწავლის გაგრძელება საზღვარგარეთ სურთ. თავად ნიდერლანდების ლეიდენის უნივერსიტეტისგან თანხმობის მიღების შემდეგ სტიპენდიის მოსაპოვებლად განათლების საერთაშორისო ცენტრს მიმართა. მაგისტრატურის გაკეთება ყოველთვის მინდოდა, მაგრამ როგორც ახსენეთ, ფინანსურად ეს ყოველთვის შესაძლებელი არ არის, იმიტომ რომ საკმაოდ ძვირადღირებულია როგორც სწავლა, ასევე ცხოვრება. ჩემ შემთხვევაში გამიმართლა, რომ ეს პროგრამა არსებობდა. ერთწლიანი პროგრამის დასრულების შემდეგ საქართველოში დაბრუნებულმა მუშაობა ერთ-ერთ საერთაშორისო ორგანიზაციაში დაიწყო. პარალელურად სტუდენტებისთვის ლექციებს უცხო ენაზე ატარებს. განათლების საერთაშორისო ცენტრის მიერ დაფინანსების მოპოვების შემთხვევაში პირობა სამშობლოში დაბრუნებაა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბევრი მათგანი ჩართულია სწორედ საგანმანათლებლო სივრცეში, კერძოდ უნივერსიტეტებში. მათ საშუალება აქვთ, რომ თავიანთი გამოცდილება გადასცენ ახალგაზრდებს და ეს ცოდნა მოახმარონ განათლების განვითარების საქმეს. უნიკალურ შანსს ახალგაზრდები აუცილებლად გამოიყენებენ და გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანია ასევე სპორტულ მენეჯმენტში განათლების მიღების შესაძლებლობა და მე მინდა მოვუწოდო ყველას, რათა ეცადონ და ეს შანსი აუცილებლად გამოიყენონ. წელს პირველად სასტიპენდიო პროფესიებს რესტავრატორის და სპორტის მიმართულება დაემატა. პროგრამით მაგისტრის, დოქტორის კვალიფიკაციის ასამაღლებელი და სახელოვნებო აკადემიური პროგრამები ფინანსდება. განცხადებების შევსება სტუდენტებს განათლების საერთაშორისო ცენტრის ვებგვერდზე ხვალიდან შეუძლიათ. ჩვენი სისტემა ძალიან გავს ევროპის ემბარკის და ამერიკის ემბარკის სისტემას, ზუსტად ისევე ივსება როგორც საუნივერსიტეტო აპლიკაცია. ყველა ჩვენს აპლიკანტს ორ მთავარ თემაზე გავუმახვილებთ ყურადღებას. ერთი რომ ვადას არ გადააცილონ და მოთხოვნილი საბუთები სწორად ატვირთონ ჩვენ სისტემაში და მეორე რომ ბევრი დრო დაუთმონ სამოტივაციო წერას.
ცენტრის ინფორმაციით 2014 წლიდან 2017 წლამდე 500-ზე მეტი სტიპენდია გაიცა. აქამდე ცენტრს 9 პროგრამა ჰქონდა, მათ შორის საბუნებისმეტყველო, სოციალური და ჰუმანიტარული მეცნიერებები, სამართალი, არქიტექტურა და საჯარო მმართველობა. 200-მდე სტიპენდიანტი საქართველოში უკვე დაბრუნებულია და ცენტრის ინფორმაციით მათი აბსოლუტური უმრავლესობა დასაქმებულია. განათლების საერთაშორისო ცენტრის სასტიპენდიო ბიუჯეტი 6 მილიონ ლარამდეა. განახლებადი ენერგიის განვითარება გზა ენერგო დამოუკიდებლობისკენ. თემაზე დღეს თბილისში ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს ორგანიზებით კონფერენცია გაიმართა. საუბარი საქართველოში მიმდინარე და პერსპექტიულ პროექტებს შეეხო, მათ შორის ქარის ენერგიის განვითარებასა და ჰესების მშენებლობას. პირველად გაჟღერდა ახალი პროექტის კონცეფცია. საქართველოს ევროპულ ენერგოქსელს შესაძლოა წყალქვეშა ენერგოსადენით დაუკავშირდეს. მტკიცე მხარდაჭერის მისიის შესასრულებლად პირველი ქვეითი ბრიგადის მე-11 ბატალიონი და მეორე ქვეითი ბრიგადის 22 ბატალიონის ნაკრები ასეული გაემგზავრება. ავღანეთის ისლამურ რესპუბლიკაში ქართველი მშვიდობის ყოფილების გაცილების ცერემონია დღეს გორში პირველი ქვეითი ბრიგადის ბაზაზე გაიმართა. პირველი ქვეითი ბრიგადის მე-11 ბატალიონი ავღანეთში მყოფ მესამე ქვეითი ბრიგადის 31 ბატალიონს ჩაანაცვლებს და ბაგრამის საავიაციო ბაზაზე შეერთებული შტატების სარდლობის დაქვემდებარებაში მტკიცე მხარდაჭერის მისიას 7 თვის განმავლობაში შეასრულებს. ქვედანაყოფის მთავარი ამოცანა ბაგრამის საავიაციო ბაზის დაცვა იქნება. 21 ბატალიონის ნაკრები ასეული კი მომავალი 7 თვის განმავლობაში ქაბულში მტკიცე მხარდაჭერის მისიის მთავარ შტაბ-ბინას დაიცავს. დანაყოფი რეინჯერთა ბატალიონის ნაკრებ ასეულს ჩაანაცვლებს. დანაყოფები ქართული წარმოების ინდივიდუალური დაცვის საშუალებებით აღიჭურვებიან. სომხეთის ახალი პრემიერ-მინისტრი მოქმედმა პარლამენტმა შესაძლოა 2 მაისს აირჩიოს. როგორც ოპოზიციის ლიდერი ნიკოლ ფაშინიანი ამბობს, თუ ხალხი ისურვებს, ის მზადაა სომხეთის პრემიერ-მინისტრის თანამდებობა დაიკავოს. ფაშინიანი უკვე მართავს მოლაპარაკებებს სხვადასხვა პოლიტიკური ძალის წარმომადგენლებთან, ხვალ კი დიალოგი მთავრობასთან დაიწყება. ოპოზიციის სამოქმედო გეგმის დეტალებს ფაშინიანი მხარდაჭერებს ხვალ საღამოს დაგეგმილ მიტინგზე გააცნობს. დღესვე სომხეთის პრემიერ-მინისტრის მოვალეობის შემსრულებელმა უშიშროების საბჭოს სხდომა გამართა. კარენ კარაპეტიანმა ქვეყანაში არსებული ვითარება განიხილა. მან მადლობა გადაუხადა პოლიციელებსა და სამხედროებს, რომლებმაც პროფესიონალურად და პირნათლად შეასრულეს მოვალეობა. მისივე თქმით, ყველა სახელმწიფო უწყებამ შექმნილ ვითარებაში სიფრთხილე და ყურადღება უნდა გამოიჩინოს. შეგახსენებთ, სომხეთის პრემიერ-მინისტრმა სერჟ სარგისიანმა თანამდებობა ათდღიანი საპროტესტო აქციების შემდეგ გუშინ დატოვა. თანამედროვე ეპოქაში არსებული საფრთხეების გამო ამერიკის შეერთებული შტატები და საფრანგეთი ვალდებულები არიან კოორდინირებულად იმოქმედონ. ეს განცხადება საფრანგეთის პრეზიდენტმა ემანუელ მაკრონმა ვაშინგტონში გააკეთა. ორმხრივი თანამშრომლობა და საერთაშორისო პოლიტიკაში მიმდინარე პროცესები მაკრონისა და ტრამპის შეხვედრის მთავარი თემებია. ფრანკო-ამერიკული მეგობრობის გასამყარებლად საფრანგეთის პრეზიდენტს ამერიკელმა კოლეგამ თეთრ სახლში უმასპინძლა. ორი პრეზიდენტისა და ორი პირველი ლედის ტრადიციული ვახშმის, ლინკოლნის მემორიალის მონახულებისა და ხის დარგვის ცერემონიაში მონაწილეობის მიღმა დონალდ ტრამპი და ემანუელ მაკრონი გლობალურ საკითხებზე მსჯელობას გეგმავენ. საუბრის ერთ-ერთი მთავარი თემა ირანთან მიღწეული ბირთვული შეთანხმება და ამ ისტორიული შეთანხმების მომავალი იქნება. ეს ორმხრივი შეხვედრა იქნება ჩვენთვის შესაძლებლობა განვიხილოთ სამხედრო, დიპლომატიური და ეკონომიკური ურთიერთობები ჩვენ ქვეყნებს შორის. ასევე ჩვენ ვიმსჯელებთ საერთაშორისო მნიშვნელობის საკითხებზე, მათ შორის გარემოს დაცვაზეც. სალაპარაკო ბევრი გვაქვს, რადგან თანამედროვე ეპოქაში არსებული საფრთხეების გამო ორი ქვეყნის კოორდინირებული მოქმედება მნიშვნელოვანია. მიუხედავად იმისა, რომ შეერთებული შტატებისა და საფრანგეთის პრეზიდენტებმა 10 დღის წინ სირიის მთავრობის წინააღმდეგ ავიაიერიშის სამობიექტზე ერთობლივად განახორციელეს, მათი ხედვა რამდენიმე საკითხზე მკვეთრად განსხვავდება. უპირველესად ეს არის კლიმატური ცვლილებები. ასევე 2015 წელს ირანსა და საერთაშორისო ექვსეულს შორის გაფორმებული შეთანხმება, რომლის თანახმად ირანმა ბირთვული პროგრამა უნდა შეაჩეროს. სანაცვლოდ კი დასავლეთმა სანქციები ეტაპობრივად უნდა შეუმსუბუქოს. ტრამპი ამ შეთანხმებას მწვავედ აკრიტიკებს, რადგან ოფიციალურ თეირანს არ ენდობა და ფიქრობს, რომ ბირთვულ პროგრამაზე მუშაობას ირანში ფარულად მაინც განაგრძობენ. ამერიკის პრეზიდენტის ეჭვებს მაკრონი არ იზიარებს.
ეს მეორე შემთხვევაა, როცა ემანუელ მაკრონი და დონალდ ტრამპი უმაღლეს დონეზე ორმხრივ შეხვედრას მართავენ. პირველი აუდიენცია 2017 წლის ზაფხულში პარიზში შედგა. თეთრ სახლში მისვლამდე საფრანგეთის პრეზიდენტმა ვაშინგტონის ქუჩებში ფეხით გაისეირნა. ემანუელ მაკრონმა ამერიკის მოქალაქეებთან ერთად ვაშინგტონის ცენტრში სამახსოვრო ფოტოებიც გადაიღო. კვლავ საქართველოს საავტორო უფლებების მსოფლიო დღესთან დაკავშირებით კონფერენცია გაიმართა თბილისში მონაწილეებმა ლიტერატურულ ნაწარმოებებზე საავტორო უფლებების მართვის საკითხები განიხილეს. კონფერენციას მწერლები, გამომცემლები და ბიბლიოთეკების წარმომადგენლები დაესწრნენ. კონფერენცია საქართველოს საავტორო უფლებების ასოციაციის ორგანიზებით ჩატარდა. საავტორო უფლებების მსოფლიო დღესთან დაკავშირებით ჩვენ ვატარებთ კონფერენციას საერთაშორისო ექსპერტების მონაწილეობით და ლიტერატურის სფეროში საავტორო უფლებებს ეხება, სადაც დამსწრეები, ბიბლიოთეკების, გამომცემლობების წარმომადგენლები და ასევე ლიტერატურის მოღვაწეები გაეცნობიან არსებულ მდგომარეობას, პრობლემატიკას და გაიზიარებენ საერთაშორისო გამოცდილებას, რომელიც განვითარებულ მსოფლიოს აქვს. თბილისის ხელოვნების ბაზრობა თბილისი Art Fair 17-20 მაისს საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიაში გაიმართება. 4 დღიან გამოფენა გაყიდვაში მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის 25-ზე მეტი გალერეა და 35-მდე დამოუკიდებელი ხელოვანი მიიღებს მონაწილეობას. თანამედროვე ხელოვნების ბაზრობა დატვირთული იქნება შემეცნებითი პროგრამებით, ლექციებით, მასტერკლასებითა და ღია ფორუმებით. 2018 წელს პროექტი Check-in Georgia 300-ზე მეტი ღონისძიებით წარდგება, როგორც ჩვენი თანამოქალაქეების, ასევე ტურისტების წინაშე, მათ შორის თბილისის საერთაშორისო ხელოვნების გამოფენა პირველად ჩატარდება და 17 მაისიდან 20 მაისის ჩათვლით 25-ზე მეტი ქვეყნის დელეგაცია და ხელოვანი იქნება წარმოდგენილი. ჩემთვის ეს პროექტი ძალიან საინტერესოა. 4დღიანი ღონისძიების ფარგლებში ჩვენ შევძელით და თავი მოუყარეთ ხელოვანებს სხვადასხვა ქვეყნიდან. არტისტები ჩამოვლენ როგორც დასავლეთ ევროპიდან, ისე შუა აღმოსავლეთიდან. თანამედროვე ხელოვნების ბაზრობა მხოლოდ ერთ ლოკაციაზე არ იქნება. შერჩეულია რამდენიმე ლოკაცია, რომელიც პრაქტიკულად მთელ ქალაქს დაფარავს. ღონისძიების ეს ფორმატი საშუალებას მოგცემს თვალევადენოთ თუ როგორ ხდება თანამედროვე ხელოვნების განვითარება. ახალი ამბების სურდოთარგმანს ესმა იაკობაშვილი უძღვებოდა. ყველა სიახლე 7 ენაზე გაიცანით ერთი ტივიჯიზე. მომდევნო 18 საათზე კი დღეს ამით დასრულებულია. მადლობთ რომ გოგონებთ. რეპორტერის პროფესია ჩემთვის არ არის მხოლოდ საყვარელი საქმე. ვთვლი რომ თუ ამ საქმით არ ცხოვრობ, მაყურებლის ნდობას ვერ მოიპოვებ. ამ საქმეში ჩემთვის ალბათ ყველაზე საყვარელი და ძვირფასი არის ქუდის ხმა, როდესაც გამოშვება იწყება. ამ დროს ვერც დაღლას ვერ გრძნობ, ვერც სიცივერს, ვერც შიმშილს. და შეიძლება ეს შეგრძნება შევადარო ალბათ საპრემიერო მზადებას, როდესაც ფარდა ადის და იწყება სპექტაკლი.